მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ალექსი და თქვენ ხართ ჩემს არხზე. მოკლედ მეგობრებო, დღევანდელ ვიდეოში ვითამაშებთ Brawl Stars. ეს არის ჩემი აკაუნთი, არ დავიწყებ ეხლა განხილვას. დიდი არაფერი რო თქვათ, შეგეწინააღმდეგებით, რაღაცა აკაუნთი მაინც არის. დღევანდელ ვიდეოში უბრალოდ ვითამაშებთ Showdowns, რაღაც ხოდზე ვარ Brawl Stars-სა და როა შეგაწუხოთ, მოდით პირდაპირ დავიწყოთ. ედგარი არ მინდა, მოდი ჯერ მაპი ვნახოთ. აი ესეთი მაპია. მოკლედ და ხო. რომელიღაცა ვიდეოში მე მგონი ვთქვი, რომ პარკურის ვიდეო უნდა დავდო მეთქი და ვინმე თუ ელოდით, მე მაპატიეთ აუცილებლად დავდებ. წესით შემდეგი ვიდეო უკვე Minecraft-ის პარკურზე იქნება და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ესეთი აქტიურობისთვის. ორ ვიდეოში ერთი გამამწერი მომემატა უკვე და წინა ვიდეოს და წინის წინა ვიდეოს აქვს სამი ლაიქი და წინა ვიდეოსაც აქვს ასევე ლაიქები. და ძალიან მადლობელი ვარ. ახლა კი დავიწყოთ თამაში. მოკლედ, ესეც ასე შემოვედით, მაგრამ ისე შემოვედი, რომ მაპი არც მინახიან. No, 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 no. ისე შემოვედი, რომ მაპი არც მინახიან. მაპი არც მინახიან. ჯერ მაპი ვნახოთ, ჯერ მაპი ვნახოთ. და ინტერნეტი, რა თქმა უნდა, ჭედავს. ეს ხო საქართველოა, ინტერნეტი ჭედავს. ახალი რაღაც განახლება დაემატა, აზრზე არა ვარ, არც მიყურებია იმათთვის, რა ქვია, ვინც დებენ ამას. ვაიმე, ყველაფერი დამოვიწყდა ჩემო. სპაიქს ვამდებ პოპო. არა მოვკალი, რა თქმა უნდა, ეგეთი ზუსტიც არა ვარ, ეგეთი ზუსტიც არა ვარ, რომ გითხრათ. წავიდეთ ამ ფავორ თუ არ მივალ, რაღაცა იდგება, ძალიან კემპერები არიან. ოთხი ბრაულერია ჩემი კაი და ეგ არის ძლივს ერთი მოკვდა. ჩვენ სამი დავრჩით. ძალიან კარგი. აუ, დამინახა, დამინახა, დამინახა. ჩვეულებრივად შეგვიძლია ეხლა რომ ეს ხელი ჩვენი თავისუფლად მოვიგოთ, უკვე იმედი მოვკალით და მის არა ჯანდაბა გაჯეტი დამავიწყდა და მედგა. არა უშავ ვნახოთ მომავალში რა მოხდება უკვე წავაგებთ თუ მოვიგებთ თუ შუაში. თქვენც მანამდე არ დაგავიწყდეთ რომ გამოიწოდოთ არხი, დაალაიქოთ ვიდეო და გააქტიუროთ ზარცხალიქი რომ არ გამოტოვოთ ჩემი მომდევნო ვიდეოები და აი არხს რო გამოიწერეთ და ზარს რო გააქტიუროთ, აი ესე მესიჯი მოდივათ რომ ალექსანდრ დადრო ახალი ვიდეო და ეს what the fuck. ოკეი, განახლებაა და ვაფშე არ ვიცი რა ხდება და ასე რომ გავატაროთ. აუ, სამი ბრაულერი ვართ და ორი ბრაულერი უეჭველი ცენტრში იქნება. უეჭველი ვიცი. აი, გავარტყი ვიღაცას, გავარტყი, იქით არის კიდე. მე მგონი შელი იყო, კიდე გავარტყი. კიდე აი, და დაგვეხა. დაგვეხა. აი, რა თქმა უნდა. 10 ფონი ქონდა. ამას აზრი არ ჰქონდა. ოპა, ეს რაღაც სუშიც არ ვიცი რა არის, მაგრამ რაღაც მაგარს აგდებს. ძალიან, ძალიან მაგარს აგდებს. აუ, მგონი დიდი არჩევანი გავაკეთეთ ან ძალიდან. ეხლა რომ რეკო ავიღე. არა, ვნახოთ, ცდა ბედის მონახულობა. რიკოზე ესე შორია გახსნა, უფრო მარტივად გახსნით ესეც ასე. მაგრამ კედლებია, რიკო არა არ ცუდი, რატო არ ცუდი, რატო თქვით, რომ ცუდია რიკო. ივი, ევა, ევე, ივი, ხო ივი ქვია, ხო, რა ბრაულერების სახელებს დამოვიწყდა და ძალიან გაბანძეს Brawl Stars-ი, რაც ძალიან ცუდი არის. რაც ძალიან ცუდია, აი აქედანაც ვეღარ ვისვრი უკვე. და შენ თუ გონია რომ მომკლავ, არ ცდები. არ ცდები, ახლა უნდა ვეცადოთ რომ გავიქცეთ იქით და გამოგვივიდა და კინაღამ მოვკვდით. კინაღამ რო არ მეთქვა, ცოტაღა აკლ. და მე ჩავედი ქვევით. ასეც ესე, ესეც ესე, ესეც ასე, ესეც ესე, ასეც ესე. შევიდეთ შოპში. აქედან ჯერ ფრი ავიღოთ, არა მიზარება ამის აღება. და ეს მოიცა, კატალოგში გადავიდეთ. Epic სკინები. ბიბისა. ბიბიზე არც მინდა საუკეთესო სკინები, არც ამაზე არ მინდა, არც კოლტზე, არც იმაზე, არც იმაზე. კაროჩე, ამას ავყიდულობ თუ ეჭველი რა. მოიცადე ჯერ. შოპში შევიდეთ ეხლა. კაი, ვიყიდოთ რა. ჯერ მე მაინც არაფერს არ მინდა ჯერ ბრაულ პასის ყიდვას არ ვაპირებ. არ ვაპირებ კი არა, ვერ. მოკლედ რა, ისე სპაიკით შემოვედი, სხვა ბრაულ ერთ მე აზრი არა აქვს რა. იმედია მაგ ეგრევე ვერ მოკლავ და ტოპებში მაინც შევალ. ხო, ვერ მივასწარი, რატო გავიქეცი იქით. კაი, არა, შუა ტოპ 2. ოპა, კორდელიუსი. წავაგეთ რა თქმა უნდა, ეხა გაქრება, მერე ჩემთან მოვა. აი იქ ადგა სადღაც, აი აქ. აი ხო ვთქვი, ხო ვთქვი. და თავისი ჭკუით შემაშინა ეხა თუ რა? დაგეხ. Easy peasy lemon squeezy. ანუ what? ეხა ეს მომაგებინა თუ? ეს რა იყო? გადავწყვიტე მოკლედ რა, გადავწყვიტე რომ მოკლედ ისინი შევ კი, ან მოკლედ ეს ძალიან მიჩვეული ვარ რომ ვთქვა ვიდეოში რა. ეხლა გადავწყვიტე რომ ისინი ავიღო ბოლომდე რა. რა ქვია იმათაც დამავიწყდა. მეგაბოქსების მაგირვათ რო სტარ პოინტები მეთქი. მოკლედ რაც ქვია რა, ეგენი რო ავიღო რა, ვარსკვლავი რა ქვია. მე რაღაცა ვარსკვლავებს რა ქვია. კაი, რაც გინდა ერქვას, მოკლედ ეგენი რო ავიღო რა. ყველა და რაღაც ის სუშები. სუშები. ის ვინა ყოფილა ძმა? სიცოცხლებს ივსებს წამებში. მაგრამ ვისთან მოდის ბიჭო? არა, არა, არა ბიჭო, არა. გიში ვარ, ჩემი კაი. არა. ოპა, სუში. 1 2 3 4. ოპა, 1 2 3. გაბრაზდი. არაფერი არ დამიგდო. კაი, ორი ხელიც. Let's go. დაგერხათ კენჯი, კენჯი, აუ ამ კენჯი მართლა არ შეკეკენჯინა. რაღაც ქსინჯობა ვთქვი. რა შეკეკენჯინა ალექს? ო, ო, ო! რიკოს ეტყვა იმენა. ფუ რიკო და. ხო, ახ მოკლედ რა. ეს თამაში უფრო მეორეს მიშლის, ვიდრე აი ისა რა ქვია. PUBG. PUBG-ს ის ვიგებ. რაღაც გამოხტება და მოდი ერთი თამაში გაპოფისე რომ გაყინავ ნულზე და რა. არა, ნულზე ვერ გამყიო, ჩანს არა. ერთხელ ეხა მაინც მოგკლავთ თუ რაღაცა ისეთი გიჟები ხართ. ზოგს მოგკლავთ და მოგიგებთ. აა. კაი, რა დროს PUBG არის, PUBG-ია ჯერ. Brawl Stars-ი იყო ჯერ. ჩემთვის. ანუ იყო რა, პირველ ჯერ Brawl Stars-ი ვითამაშე და მერე PUBG. პირველად ვაფშე Minecraft-ი ვითამაშე. ოღონდ Minecraft-ი არა, პირველად Craftsman-ი ვითამაშე. აუ Minecraft-ში ადრე ვიყავი, რაც ვიყავი იმენა. PvP-ში დამიდექით ადრე, ადრინდელ მოუდზე რო ვიყავი PvP-ში ისეთი დამიდექით აბა. აი არავინ არ იყო ჩემნაირი PvP-ში. უბანში რა თქმა უნდა რა, ხა რა გეგონათ. PvP-ში ვიყავი აი როგორც what? როგორც ახლა ესე ელ პრიმო კვდება, ისე კვდებოდა ყველა. აი დედამო, აი ესე ვიყავი ეხა ამან როგორც მოკლა ისე. აუ რატომ მე გადავიბანე თავისი რაღაცით? მაინც გაგარტყავ. ოი! რა ქნა? ბიჭო, ნე არ რატომ იშლის? კაი, no, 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 bro, no. დაგერხათ ყველას. ბიჭო, ამას რატო გაუკეთეს ეს ხმოვანი ემოჯი? ვინმემ თუ იცის, კომბში დააკომენტაროს. აჰა, მორტიზების წვიმა აიმენა. მოდით ჩემი კაი, რამდენი დავაკელე? ე, what? ჩემი სიტყვა ჯობია. რამდენი მორტისია? მაგრამ არც ერთმა არაფერი არ მიქნას. ვერაფერს ვერ მიქნავენ ისე რაც ვერ მიზავენ, როგორ ავთქვა. ვიღაცა უეჭველი კემპერობს, უეჭველებიც. აჰა, იმათმა იმენა. ტვინი გაბურღე, ძმა მოკლა. აჰა, მე მომუხტა იმის ტყვია. თქვენ მანამდე არ დაგავიწყდეთ, რომ გამოიწეროთ არხი, დაალაიქოთ ვიდეო და გააქტიუროთ ზარის ღილაკი, რომ არ გამოტოვოთ ჩემი მომდევნო და ასეთი კარგი ვიდეოები. GG bro. მოვიგეთ. უეჭველი. ვინც გინდა მოვიდეთ. ერთი დარტყმა თუ არ გავა ვაი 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 ე რა what? კაი, ეს მაინც ავიგეთ. დღეისათვის არ დაგავიწყდეთ, რომ გამოიწეროთ არხი, დაალაიქოთ ვიდეო და გააქტიუროთ ზარის ღილაკი. ნახვამდის.